შეიძლება შეფასდეს ქართული განათლების სისტემა დღევანდელი მონაცემებით, რა ხარვეზები არსებობს სხვადასხვა მიმართულებით და რა შეიძლება შეიცვალოს უახლოეს მომავალში პედაგოგებისა და მოსწავლეებისთვის. სწორედ ამ თემების შესახებ გვესაუბრება ჩვენი მომდენო სტუმარი გიორგი ჭანტურია, კოალიცია განათლება ყოველსათვის დირექტორი გიორგი. ხა ჩვენთან პირდაპირ ხაზია Skype-ის საშუალებით. აღმშვიდობისა ბატონო გიორგი. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ მოახერხეთ და ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა მოწვევით. ბატონო გიორგი, დავიწყოთ საუბარი, როგორც ჩვენ თემა მიმოვიხილეთ, ეს ეხებოდა World Atlas-ის რეიტინგებს, სადაც შემაშფოთებლად გავრცელდა ინფორმაცია მედია სივრცეში ქართული განათლების სისტემის შესახებ. რამდენად შემაშფოთებელი და საგანგაშოა ეს სიტუაცია, თქვენ შეფასებას მოვისმენთ ახლა. დიახ, ხო, სოციალურ ქსელში ძალიან ისე მარტივად გავრცელდა თუ რაღაცა ეს სტატია, ცოტა პოპულისტური, ცოტა კი არა, კარგად პოპულისტური და იქ რა არის? სათაურმაც შეუწყო ხელი, მაგრამ სათაურმაც კი შეუწყო ხელი, ყველაზე ცუდი საშინელი, აი ასეთი სათაურები სწორდებოდა. ჩვენ ისე მიჩვეულები ვართ, რომ ზოგადად განათლების სისტემა არ არის მოწოდების სიმაღლეზე, ბუნებრივია. ეხლა ამის საპირისპირო მტკიცებას მე არ დავიწყებ, თუმცა ამ კვლევასაც ვერ დავარქმევ, ეს უფრო კვლევის პროვოკაცია არის. ამას რეალობასთან არაფერი აქვს საერთო, ერთი იმიტომ რომ ასე არ ფასდება განათლების სისტემები და მეორე რომ განათლების სისტემებს შორის შედარება ამ მხრივ ნამდვილად არ ხდება. შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს არ არის სწორი ინფორმაცია. მეორე მხრივ თვითონ ეს ვებგვერდი თუ ორგანიზაცია თუ რაც არის, ეს არ არის ავტორიტეტული, არ ემყარება ავტორიტეტულ კვლევებს და შესაბამისად ხო, ნუ ინფორმაცია არ არის სწორი. ამიტომ არგი რომ შესაძლებაც გავრცელდა ინფორმაცია სწორედ ამ ორგანიზაციის მიხედვით, არის საკმაოდ საინტერესო, რადგან ეხება ისეთ რაღაცებს, რაც არის მაგალითად ხარჯები, განათლების ხარჯები. ხო, ვებგვერდი ემყარება მხოლოდ განათლების ხარჯებს, არა? ის არ ხარჯეფექტურობას მაგალითად ეს არ განიხილავს, არა? ხო, შესაძლოა რომ მე მაგალითად უფრო მეტი შემოსავალი მქონდეს, პირობითად ვამბობ და თქვენ ნაკლები, თუმცა თქვენ შესაძლოა უფრო უკეთესად ხარჯავდეთ, არა? ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. გარდა ამისა, მონაცემები აქ ნამდვილად უნდა ვთქვათ, რომ ორი თუ არ ვწდები 2017 წელსაც მაგალითად 3.1 იყო მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით განათლების დანახარჯები, მარტო სწორედ თქვით თქვენ რომ 2019 წელს ეს დანახარჯები იზრდება, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, ასე შეფასება განათლების სისტემის ნამდვილად არ შეიძლება. ეს არის ერთი ნაწილი ამ მთლიანად სისტემაში და ამოვარდნილი არის, ასე ვთქვათ, შესაძლოა სულ სხვანაირი შედეგები მივიღოთ, თუ თქვა ჩვენ სხვანაირად შევაფასებთ, სხვა კრიტერიუმით შევაფასებთ. დიახ, ბატონო გიორგი, ჩვენ აი თქვენ თქვით 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით განათლების და მედიცინების სამინისტროს ბიუჯეტი 1.18 მიასადი მილიარდი ლარი იქნება, რაც მიმდინარე წელთა შედარებით 62 მილიონი ლარით მეტი. ანუ ეს არის ციფრები, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ და თქვენ თქვით, რომ ეს იყო კონკრეტული რა თანხა იხარჯება განათლებისთვის, მაგრამ არის სხვა პარამეტრები და არის ამ თანხების ხარჯვა პრიორიტეტების მიხედვით. აი არსებულ პრიორიტეტებს თქვენ როგორ შეაფასებდით, რამდენად სწორად მიედინება ეს ფინანსური ნაკადები განათლების სისტემაში? ბუნებრივია, განათლების სისტემა არ არის განებიურებული ფულით პირდაპირ, თქვა არა, დანახარჯებით, ფინანსურ რესურსით და კიდევ უფრო მეტი უნდა ჩაიდოს განათლებაში. ამ ხრივ ძალიან სასიხარულო იყო რომ რამდენჯერმე დაანონსა პრემიერ-მინისტრმა რომ იგივე მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით სამჯერ გაიზრდება განათლების დანახარჯები და იმედი გვაქვს რომ ეს არ იქნება უბრალოდ სიტყვები და რეალობაში ეს აისახება. ბუნებრივია ზოგად განათლებაზე ყველაზე მეტი უნდა დაიხარჯოს, ბუნებრივია რომ მასწავლებლებთან მიმართებითაც ხარჯების გაზრდა არის საჭირო, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის ხარჯეფექტურობა, რამდენად სწორად დაიხარჯება ეს თანხები, იმიტომ რომ ჩვენ ბევრჯერ გვაქვს ნანახი უკვე რომ ფინანსები აბსოლუტურად არასწორად იხარჯება. ჩვენ მაგალითად რამდენიმე დღის წინ ნახეთ განათლების სისტემაში ახალი რეფორმა დაიწყო, თუმცა ძველი რეფორმა არც ისე დიდი ხნის წინ დაიწყო, რამდენიმე წლის წინ დაიწყო და ჩვენ ნახეთ რომ ის თანხები რაც გაიხარჯა დღეს სულ სხვა რაღაცა ცვლილება შემოვიდა და ის თანხები ფაქტობრივად ფუჭად არის გახარჯული, არა? შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ხარჯვაც იყოს თანმიმდევრული, არა, რაღაც თანმიმდევრული პოლიტიკის ნაწილი და დღეს რომ რაღაცას დავხარჯავთ
კვალ არ აღმოჩნდეს, ისე რომ სულწუილად დავხარეთ. კი, შეიძლება არსებობდეს რაიმე სახის პრიორიტეტი დღევანდელი მონაცემებით, მაგალითად ინფრასტრუქტურა, კადრების გადამზადება, მეცნიერება და ასე შემდეგ, თუ ეს ყველაფერი ერთად და კომპლექსურად უნდა მოგვარდეს. როგორ ფიქრობთ? ფაქტობრივად თქვენ თქვით ის მნიშვნელოვანი პრიორიტეტები, მიმართულებები, რაზეც უნდა დაიხარჯოს. სკოლა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ნუ ჩვენ ზოგად განათლებაში ვმუშაობთ, ამიტომ ამას მივაქვს უფრო ყურადღებას. სკოლა, მასშტაბური ბუნებრივი ინფრასტრუქტურა არის მნიშვნელოვანი, ჩვენ ნახეთ მაგალითად სახალხო დამწველი დასკვნა, რომ უამრავ სკოლაში წყალიც კი არ მიეწოდებოდა უამრავ სკოლას და ჰიგიენურ ნორმები უამრავ სკოლაში არის დარღვეული. ეს ბუნებრივია, ერთი და ორი ადამიანის ბრალი არ არის, თუმცა ამას ყურადღება უნდა დაეთმოს. გარდა ამისა, კადრები აღნიშნეთ თქვენ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთი მხრივ შემუშავდეს სისტემა, რომლითაც მასშტაბების გაშვების სისტემა, ერთი მხრივ, მეორე მხრივ კი მომზადდეს უკვე ახალი კადრები და ახალგაზრდებისთვის ეს პროფესია გახდეს უფრო პრესტიჟული, უფრო პოპულარული. სხვა შემთხვევაში ჩვენ ფულიც რომ ჩავდოთ, არა, სხვა შემთხვევაში რაღაცა ხარისხის მხრივ მნიშვნელოვანი ზრდა არ გვექნება და კიდევ ერთი საკითხი არის ძალადობის შემცირება სკოლებში. არა, ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელიც უნდა იყოს ერთ-ერთი პრიორიტეტი. არა, რომ ახლა გიორგი, ჩვენ ბულინგზე და ძალადობასაც მივიღეთ, რა თქმა უნდა, თქვენთან საუბრისას, თუმცა თქვენ ახსენეთ მასწავლებლების კარიერული განვითარება, მათი გადამზადება, ამაზე აუცილებლად უნდა დაგისვათ კითხვა ჩვენ წინასტუმართან ერთად ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ რეალურად ვიცით ცვლილებები მზადდება, მასწავლებლის პროფესიის რეგულირების წესი ასე ერქმევა ამ ახალ ცვლილებას. საინტერესოა არსებული მოდელი, რომელიც ჩვენ მქონდა და ეხლა 2019-ში სულ სხვა ზღვებობთ, ან მეგულისხმობ კრედიტების დაგროვებას. ის მოდელი როგორც ქონდა, აი რამდენიმე სიტყვით რომ შეაფასოთ, რამდენად იყო შედეგზე ორიენტირებული, რამდენად იყო ორიენტირებული მასწავლებელს გაიზრდებოდა და მოსწავლეს გაცილებით უფრო კარგ მეტ სიკეთეს მიიღებდა და უკვე შემდეგ ახალ მოდელზეც გადავიდეთ. ჯერ ძველი მოდელის შეფასება გვინდა ძალიან მოკლედ. დია, ძველი მოდელის რამდენიმე წლის წინ დაინერგა ეს სისტემა. არა, რეალურად ჩვენ ეს სისტემა არა კვლევებით, მაგალითად არ გვაქვს შეფასებული, არა. მე მაგალითად ეხა ჩემ მოსაზრებას ვიტყვი, თუმცა როგორც ვამბობ, ჩვენ სამწუხაროდ კვლევებით არ ვადასტურებ იმას, რასაც თქვა ვამბობ და რასაც ვცვლით, არა. ეს ცვლილებაც ეხლა რომ შემოვიდეთ, ჩემი აზრით ძალიან სწორი არის, იმიტომ რომ პედაგოგები მეტწილად გადართულები იყვნენ უფრო რაღაც ტექნიკურ საკითხებზე და უფრო რაღაც ფუნქციებზე იყვნენ ისინი ორიენტირებულები და მათთვის ეს პრობლემური იყო და დროის მხრივაც ძალიან დიდი დრო მიჰქონდა. ამ მხრივ ძალიან კარგი არის ეს ცვლილება, ეს გადადგმული ცვლილება. მეორე მხრივ მე ვიტყოდი, რომ უკეთესი იქნებოდა, საგრძნობლად უკეთესი იქნებოდა, რომ ჩვენ გადაწყვეტილებები მივიღოთ მას შემდეგ უკვე, რასაც ვცდით უკვე გარკვეულ რაღაცა თქვათ ჩვენ მოდელებს, არა? აი აქ საუბარია, რომ აი თქვათ 2019 წლიდან დაიწყება რაღაცა, 2020 წლიდან დაიწყება მეორე რაღაცა, მანამდე განვიხილავთ რაღაცებს. ანუ გადაწყვეტილება მას შემდეგ მივიღოთ, რაც უკვე ვიცით დადასტურებულად, რომ თქვათ რაღაცას დავიწყებთ და ეს უკვე თქვათ პილოტირებას რაც ჩავატარებთ. იმიტომ რომ მანამდე ეს უკვე არის ვარაუდები, არა, და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებრივი ორგანიზაციები ამ ყველაფერში იყვნენ თავიდან ბოლომდე ჩართულები, არა. იმიტომ რომ ეს სამწუხაროდ დღემდე ასე არ ხდება, ბუნებრივია ჩვენ გარკვეულწილად არ ჩართულები, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ მათი აქტიური ჩართულობით, მონაწილეობით მოხდეს გადაწყვეტილებების მიღება. და რაც მთავარია, პედაგოგებიც იყვნენ პრინციპში ამ პროცესებში ჩართული, თუმცა ახალგაზრდა კადრების მოზიდვას რაც შეეხება, როგორი შეიძლება იყოს იდეალური ალტერნატივა ამ მოდელის? დიახ, ერთსაც უბრალოდ ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ბუნებრივია ჩვენ მივესალმებით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ან ცენტრალიზებული სისტემიდან უკვე გადავდივართ დეცენტრალიზებულ სისტემაზე, შემოდიან ახალი აქტორები, ახალი მოთამაშეები, არა, და ეს მიმართულება რომ გაგრძელდეს, იგივე დიფერენცირებული მიდგომა, რაც თქვენმა წინა გამოსვლებმა აღნიშნა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ მხრივ ჩვენ ამ რეფორმებს მივესალმებით, თუმცა მნიშვნელოვანია უკვე დანერგვა და შემდეგ მდგრადობა, არა, იმიტომ რომ ხედავთ, რომ რამდენიმე წელიწადში ერთხელ ეს რეფორმები იცვლება და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მდგრადობაც ქონდეს. თუმცა მინისტრებიც იცვლება, ბატონო გიორგი, ესეც ვისაუბრეთ ამ თემაზე, ესეც მდგრადობის ერთ-ერთი შემარყეველი კომპონენტია, შეიძლება ითქვას ჩვენ განათლების სისტემაში. დია, მართალი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც თქვენ ახსენეთ, არის ბულინგი სკოლაში და ბოლო კლუბების მიხედვით მასწავლებლები ძალიან ხშირად აღმოჩნდებიან ჩაგრელების პოზიციაში და ასევე საკმაოდ
ცოტა ყურადღება ექცევა, როგორც მიხვდით, ტერმინების განსაზღვრებას და იმის განსაზღვრებას, თუ რას ნიშნავს ზოგადად ძალადობა. ამ მიმართულებით არსებობს ძალიან კარგი ინიციატივა, სახალხო დამცველის აპარატი და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი, პედაგოგებისთვის, როგორც ვიცით და როგორც დაანონს და ადამიანის უფლებების სფეროში მოამზადებენ სპეციალურ ონლაინ კურსებს. Და უფრო მეტი პედაგოგი, რა თქმა უნდა, შეიტყობს იმის შესახებ, თუ რა ევალებათ მათ, რა ევალებათ ბავშვებს და როგორ შეიძლება ეს ყველაფერი ბულინგის გვერდის სავლით განხორციელდეს. კიდევ რა შეიძლება იყოს დამატებითი დამხმარე სახელმძღვანელო ისევ და ისევ პედაგოგებისთვის, რომ მათ განუმარტოთ, აუხსნათ და მივცეთ იმის საშუალება, რომ ბავშვებთან უფრო მეგობრული და ნაკლებად ოფიციალური ურთიერთობები ქონდეთ. დიახ, ხო, ძალადობა არის ძალიან სერიოზული პრობლემა სკოლებში. და ხო, სახალხო დამცველის ანგარიშებსაც რო გადავხედოთ, ნუ საგანგაშო მდგომარეობა არის ნამდვილად. ამხრივ მხოლოდ მასწავლებლები არ არიან, მაპროვოცირებლები, ბუნებრივია, სკოლა არის უფრო გახსნილი სივრცე, არა, მასზე მოქმედებს გარე ფაქტორებიც, არა, მაგალითად ვთქვათ, რა სად მდებარეობს სკოლა, ეს ახდენს შიდა პროცესებზე გავლენას, არა, ვინ სწავლობს იმ სკოლაში, ვინ ასწავლის, გარე ფაქტორებიც ახდენს ამაზე გავლენას. და ეხლა მე ისე არ მინდა გამომივიდეს, რომ თქვათ მედია, რა, აი პირდაპირ თქვათ მედიას მივადგე, ასე არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ აი მაგალითად რამდენიმე დღის წინ და თუ ყვირის წინ ჩვენ ნახეთ მედიაში, რომ თქვათ ერთ-ერთმა გადაცემაში, არა, პირდაპირ როგორ დაჩაგრეს, ასე თქვათ, ერთ-ერთი კონკურსანტი, არა, ეს ძალიან ახდენს გავლენას, არა, ბავშვებზე, ეს ახდენს გავლენას მთლიანად გარემოზე და საზოგადოება როგორც იქცევა, საზოგადოების სტატისტიკა არის, მაგალითად და მათი პოლიტიკური განსაზღვრება განსხვავდება. კი, ჩვენ ანუ ხშირად სიუჟეტებს ნახულობთ, არა, რაღაცა და მეორე დღეს თქვა ჩვენ ნახავთ ჟურნალისტებს, რომლებიც ერთ დღეს ასე ლაპარაკობენ, მე წინა დღეს უცხოანაერად იქცევდნენ და ეს ქცევა შემდეგ გადადის ამ ბავშვებზეც, არა, ამ ხრივ და ონლაინ კურსები ძალიან კარგი არის, კი ბატონო, ტრენინგებიც კარგი არის, მაგრამ ეს არის რაღაცა მოკლევადიანი ერთჯერადი ინტერვენციები, ანუ ჩარევები. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია სისტემური ჩარევა, სისტემური ცვლილება არის მნიშვნელოვანი. მე პირდაპირ ახლა ვერ გეტყვით მზარ ეცებს, რომ მაგალითად რაღაცა ფსიქოლოგების ჩართულობა არის მნიშვნელოვანი, თუ რაღაცა იქ შეიძლება მენტორები მივამაგროთ სკოლას, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ამაზე ოღონდ ისეთი მსჯელობა გარკვეულწილად დაწყებულია, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ რაღაც გადაწყვეტილებამდე მივიდეთ და ეს ამხრივაც რეფორმა დაიწყო. ბატონო გიორგი, საინტერესოა, აი ბოლოსკენ აუცილებლად მინდა გკითხოთ შემდეგი საკითხი, რაც ჩვენ გადაცემის ბოლოს ვიდეო კოლაჟის სახით გვექნება. მაგდა მახსენა მაღალმთიანეთშიც კადრების დეფიციტი მასწავლებლების თვალსაზრისით და ეს ახალი სისტემა რამდენად იქნება წამახალისებელი მათთვის, რომ დაინტერესდნენ, ახალგაზრდები წავიდნენ მაღალმთიანეთში, განათლება შეიტანონ, დამკვიდრდნენ და აი ამის რაღაც თქვენი შეხედულება ხო არ გაქვთ, როგორ შეიძლება ეს ყველაზე კარგ შემთხვევაში განვიხილოთ რაიმე ტიპის მოდელი? პირველში ძალი ორი სიტყვით უბრალოდ წინა იმას დავამატებ, რომ ჩვენ აი შარშან ბოლოს პრინციპში დეკემბერში ჩავატარეთ კვლევა, რომელიც ბუნებთან მიმართებით, რომელიც იკვლევს დირექტორების პერსპექტივას, არა, დირექტორების ხედვებს და ამ კვლევას შემდეგ აუცილებლად მედიას გაუზიარებთ. ძალიან საინტერესოა, პრეზენტაციაც გვექნება და აუცილებლად ამას თქვენ გაგიზიარებთ, როგორია დირექტორების ხედვა, თქვათ, როგორ უნდა მოგვარდეს პრობლემები სკოლაში ბუნებთან მიმართებით და ასე შემდეგ. რაც შეეხება მაღალმთიან რეგიონებს, არს ჩემი აზრით, ეს მიგრაციის პრობლემა არის უსერიოზულესი და ამის შეჩერება რაღაცა ერთი ან ორი იმით ჩარევით და ინტერვენციით ასე მარტივად ვერ მოხერხდება, აქ მთელი სისტემური მიდგომა არის საჭირო. მაგრამ აი მაგალითად არსებობს ასეთი პროგრამა „ასწავლე საქართველოსთვის“, არა, ნახეთ როგორი პროგრამა არის კონკრეტულად, რას გულისხმობს, მაგრამ ეს არის, რომ ვთქვათ, იგივე რეგიონებში მასწავლებლების გაშვება, სადაც იქ შედარებით რაღაცა უკეთესი ვთქვათ პირობები შეიძლება ჰქონდეთ მასწავლებლებს და ეს პროგრამა არის ძალიან კარგი. ასეთი პროგრამები რომ არსებობდეს, გაცვლითი პროგრამები მაგალითად მასწავლებლებს შორის, შესაძლოა რომ მენტორი მასწავლებლები ვთქვათ პერიოდულობით ჩადიოდნენ ვთქვათ რეგიონებში და იქ რაღაცნაირად გამოაცოცხლონ სიტუაცია. მოკლედ, ანუ ამ მხრივ, ჩემი აზრით, ამ მხრივ საჭირო არის პოლიტიკური ნება არის ამ მხრივ საჭირო, ცოტა ფანტაზია არის ამ მხრივ საჭირო და შესაძლებლობები ნამდვილად ამოუწურავი არის. ერთ-ერთი, აი კიდევ ერთხელ მოგიწოდეთ, ნახეთ ეს პროგრამა. ახლა პროგრამის შესახებ არაერთხელ კონსულტაციები მომატებული აქვს. უფრო მეტი რესურსი რომ ჩაიდოს, უფრო მეტი რესურსი რომ ჩაიდოს, მათ შორის ამ პროგრამის ბენეფიციარებისათვის
კიდევ უფრო მეტი რესურსი რომ ჩაედოს, ეს იქნება გადასარევი, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, რომ ახალგაზრდები, მათ შორის სტუდენტები დამამთავრებელ კლასებში, მათ შორის თუნდაც მე აი საკუთარ თავზე რომ ვიყო, სიხარულით წავლენ რეგიონებში და თუნდაც რაღაცა კვარტალურად, თუნდაც ერთი სემესტრით, ერთი წლით, ორი წლით იმუშავებენ, დამერწმუნეთ, ამის ნება ახალგაზრდებში არსებობს. ძალიან დიდი მადლობა ამ საუბრისთვის.